ვარ გაბრიელ ჯალაღონია 9 წლის. ვსწავლობ 22 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცურვა და თამაში. ცურვაზე არ დავდივარ და სექტემბრიდან ვაპირებ შესვლას. გადაწყვეტილი მაქვს გავიღო ბევრი ოქროს медали. ჯერ медали არ მაქვს, მაგრამ უკვე ჩემპიონი ბიჭი ვარ. ცურვა არ ვიცი, მაგრამ მე მგონია ადვილად ვისწავლი. ხშირად დავდივარ ზღვაზე, მაგრამ შორს არ გავდივარ. წყლის ქვეშ შემიძლია გავძლო 5 წუთი. წყლის ზემოთ 6 წუთი. კამერით შემიძლია შორს გავისწავლო, მაგრამ მეშინია. მინდა ისე კარგად ვისწავლო ცურვა, რომ ვინმე გადავარჩინო. დედიკო და მამიკო ძალიან კარგად ცურავს. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი 2 ძმა, 1 დედა და მამიკო. კიდე მინდა მყავდეს 2 ძმა და 2 და. ჩემი ძმა არის 6 წლის და ქვია ალექსანდრე. ის არის ხიარული, ლიდერი და ჭკვიანი. მე კიდე მყავს 2 წლის ტყუპი და ძმა. ანასტასია არის ლამაზი, ფრანჭია და ცელქი. ლაზარე არის ცოტა ნიჭიერი და მჭამელი. ჩემი აზრით ალექსანდრე რო გაიზრდება, გამოვა ჯარისკაცი. ანასტასია გამოვა ბალერინა და ლაზარე ცურვის მასწავლებელი. მეც მინდა გამოვიდე ჯარისკაცი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავდი სპაიდერმენი. მამიკო არის მხიარული, ვაჟკაცი, უშიშარი და ძლიერი. მას ძალიან უყვარს ჩემი დედიკო. ასე იმიტომ მგონია, რომ საჩუქრებს ჩუქნის და კარგ სიტყვებს ეუბნება. დედიკო არის ლამაზი, თბილი, საყვარელი და ნაზი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული პილმენი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ხინკალს. მე ვარ სიმპათიური ბიჭი და მყავს ძალიან ლამაზი შეყვარებული. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 14 წლის. შვილებს დავარქმევ გიორგის, ანდრიას, ნუცას და იოვანას. ახლა მინდა ვიყო 14 წლის, იმიტომ რომ 14 წლის რო გავხდები, იქნება ჩემი ოქროს დაბადების დღე და მექნება ოქროს ცეპი. ამ დაბადების დღეზე მინდა მაჩუქონ სუნამო და ჯარისკაცის ქუდი. ჩემი ოცნების საჩუქარი არის პისტოლეტი. ნამდვილი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე ხიარულია დავით შერვაშიძე. ყველაზე ცელქია მათე ვარშანიძე. ყველაზე ჭკვიანია თაკო დიდმანიძე. ყველაზე შვიდი არის სანდრო სურმანიძე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და ნიჭიერი. ჩემი საყვარელი საგანია ინგლისური. ინგლისურის გარდა კიდე მინდა ვიცოდე ფრანგული ენა. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ინდირა ბერიძე. იმიტომ რომ ის არის თბილი, საყვარელი და მან იცის ყველა საგანი. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნებია თევზი ხეზე და ბიჭი ჩვენი კლასის ბორო მერხს. საყვარელი ფილმია ვოლი. სიამოვნებით მაგ ფილმში ვითამაშებდი მთავარ როლს. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავჩნდებოდი დისნეილენდში. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ამერიკაში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი დედასთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ კითხვას, რომელია მისი საყვარელი თამაში. მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია Poppy Playtime. ეგ როგორი თამაშია და რაღაცა ცოტა საშიში თამაშია. ცოტა საშიში და მხიარული. ჩვეულებრივი თამაშებიდან მიყვარს მგელობანა, გაშიშობანა. ჩემი ნება რო იყოს, არ ვზარავდი თამაშ PUBG-ს. იმიტომ რომ ის არის ცუდი თამაში და ცუდ სიტყვას დაგაწყებინებს. ბედნიერება არის სიკეთის გაკეთება, კარგი მეგობრები და კარგი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.